მოგესალმებით. აი აქეთ ნიკა დადის, ხედავთ ალბათ. ტყეში ვართ ჩამოსული კახეთში და რაღაც სოკოები ვნახეთ და გაგიზიარებთ ნელ-ნელა. იქეთ ნიკას ხედავთ და აი ეს არის პირველი. უკეთ აქ შემოვედით ტყეში და აი ესეთი ძალიან ლამაზი წერეწოები გაიჩითა. კალათშიდაც ეხა იქ დამტენი მაქვს რაღაცები უკვე არის. მოკლედ ძალიან საინტერესო არის რა, ნახოთ რა შეგვხვდება. აი მოვედით საინტერესო ადგილზე. შეხედეთ, ნახეთ, მაჭკვალები არის და უფრო მაგარი რაღაც უნდა გაჩვენოთ მეგობრებო, ოპა, ძაბრა. აი ნახეთ. შეხედეთ მეგობრებო, ძაბრა. აი იქით შავი რაღაცებიც კიდევ ძაბრა არის, აქაც ძაბრა არის. აი აქაც არის ძაბრა. აი ჩემ ფეხთანაც ძაბრა სოკოები არის. აი აქეთ აი გოჯახები არის ძაბრასი. ამიტომ ეხლა დავიწყებთ კრეფას. ოჰოჰო, აი იქეთ. ნახეთ უკან რა ხდება. მაგარია. აი მშვენიერი ადგილი აღმოჩნდა, ნახეთ, ერთ ადგილზე ერთი ოჯახი. ნახეთ რა კარგებია. ამას შეხედეთ. ძალიან კარგებია. ეს არის, ჰა? აა, მაქეთაც არის? აა. მოკლედ ძაბრა, ეს არის ძაბრა სოკო. კრატერელუს cornucopioides და ეძახიან Horn of Plenty-ს. და ძალიან ლოგიკური სახელი აქვს. მოდის ლათინურიდან, ბერძნულიდან უფრო სწორად. და საბერძნეთში, ბერძნულ მითოლოგიაში, ზევსის გამზრდელი თხა, ამალთეა. მითოლოგიაში ეგრე არის, რომ ამალთეას მოკლედ რქა მოტეხა ზევსმა და ეს მოტეხილი რქიდან ულევად მოდიოდა საკვები. სხვადასხვანაირი საკვები. და Horn of Plenty, მაგიტო გვქია horn ინგლისურად არის საყვირი, ანუ იგივე რქა და plenty, ანუ უამრავი, ანუ აუარება, ასე რომ ვთარგმნოთ რა. ზუსტად ეგ არის და ლოგიკური თარგმანი იმიტომ არის და ლოგიკური სახელიც ზოგადად, რომ როცა პოულობთ ერთ ცალს, კარგად უნდა დააკვირდეთ. იმიტომ რომ შეიძლება აი ამ ერთი ადგილის ტერიტორიაზე გვერდიგვერდ იყოს ათასობით. და ნუ აი როგორც ხედავთ, ეს არის ერთი ოჯახი, რომელიც აი აქ დავკრიფეთ აი ამ პატარა ადგილს. სხვათა შორის ძალიან ბევრი პატარა სოკო არის კიდევ. როგორც ჩანს კიდევ იზრდება და აი დავკრიფთ. ძაბრა სოკო. ინგლისურად ასევე ეძახიან ღარიბი კაცის ტრუფელს. Truffle of the poor, poor man's truffle. იმიტომ რომ როცა ამას ვახმობთ, ხმელს უკვე, ანუ მშრალ, ასე ვთქვათ, ძაბრა სოკოს აქვს ტრუფელის არომატი, ძალიან ძალიან მძაფრი არომატი და გამოიყენება უმეტესად სოუსებში, პასტაში, გამოიყენება ხორცთან ერთად სტეიკების სოუსებში განსაკუთრებით, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, აი რბილობი, ძალიან თხელი რბილობი აქვს და აი ეს თხელი რბილობი ახლა ტაფაზე რო შეწვათ, ბევრს არაფერს არ მოგცემთ. მაგრამ სოუსში მერე უკვე ძალიან არომატული ხდება ნაღებთან ერთად და ნიორთან ერთად, ცოტა მსუბუქი ნიორი და ნაღები ხდება, იქნება უგემრიელესი. ასე რომ აი ეს ძალიან მაგარი ძაბრა სოკოები გვაქვს. ნუ ვაგრძელებთ წესით, ამ კალათებს გავავსებთ და კიდევ ერთ კალათს. აი ისევ ვაგროვებთ ძაბრას. ნახეთ სად იმალებიან. მერე აი შეხედეთ რა ფერი არის უბრალოდ და აი ნახეთ როგორ გავს <laughs> და როგორ არის შეხამებული გარემოს. ძალიან ძნელად თუ აღმოვაჩენთ, აი აქ ეხა ვეცდები მივიტანო ახლოს. აი ნახეთ. ხედავთ? ძალიან კარგად არიან დამალულები. ცოტა მიქლიოებიც შეგვხვდა. ძაბრაც არის და ვაგრძელებთ. აი მეგობრებო, ეს არის შავი მიქლიო. Ashen chanterelles ქვია ინგლისურად, ashen-ი ალბათ მოდის ნაცრიდან, ash. ეს არის ძალიან გემრიელი სოკო არის, მონათესავი არის ძაბრასი და მე მეკითხავ კიდევ უფრო მძაფრი არომატი აქვს ვიდრე თვითონ ძაბრას. აი, ძაბრა ნელ-ნელა კალათებში ივსება, აბა ვნახოთ საბოლოო შედეგი რა იქნება.. აი ეს ძაბრები. ეხა მე ესე გავიხედავ, ალბათ აქ არაფერი არ ჩანს ეხა სხვებისთვის, მაგრამ აი დააკვირდით. მოფენილი არის. რეალურად აი უამრავი არის და ფოთლების ფონზე საერთოდ არ ჩანს. ეხა ნახეთ, წინ მივზუმავ მე და გამოჩნდება. აი რამდენი არის. ოდნავ მუქ ფერს რასაც ხედავთ, სულ ძაბრას ოკუარ. მოკლედ ძალიან კარგი კრეფა გვაქვს ჯერჯერობით და გავაგრძელებთ. ეხა ვნახავთ აბა რამდენი გამოვა. აი შავი მიქლიო რამხელებია ნახეთ ხალხო და აი აქ ფეხებთან იქით არის კიდევ. ხო აი ზემოდან შეხედავთ გავს ძაბრას, მაგრამ არის შავი მიქლი. აი აქეთაც ერთი წამით ნახეთ რამხელა ბუჩქი არის ამოსული. კალათი უკვე საკაიფოდ არის და ნელ-ნელა დაემატება კიდევ. ძალიან მაგარია. რა მაგარი როჟა არის ნახეთ, აი ესეთი მკვრივად, ბუჩქად იზრდება და არის კაი წონიანი ტიპი რა. მშვენიერია. აი, გამოვედით მანქანაში. თითქმის გაივსო ორი კალათი. სადღაც ესე ორისკენ დავიწყეთ კრეფა რა. ცუდი შედეგი არ არის ერთი ტყისთვის. მეტიც შეიძლებოდა, მაგრამ ესეც კარგია. აბა, მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო.